როგორ შეიძლება საზოგადოებას რაც შეიძლება მეტი ინფორმაცია მივაწოდოთ კანდიდატების შესახებ იმ ადამიანების შესახებ რომელმაც დააფიქსეროს ურლი რომ გახდნენ უზენაესი სასამართლოს მოსამართლეები ერთ-ერთი მათგანი არის გიორგი თუმანიშვილი რომელმაც გაიარა მთელი ეს პროცესი ჩვენთან ერთად შეიძლება ითქვას მაყურებელთან ერთად და მაქსიმალურად ცდილობდა საზოგადოებისთვის მიეწოდებინა ინფორმაცია იმის შესახებ თუ როგორ ივსებოდა დოკუმენტაცია და როგორ გადიოდა მოსამართლეობის კანდიდატი ამ YouTube-ის არხზე არის ხელმისაწვდომი ვიდეოები სადაც გიორგი თავად საუბრობდა ამ პროცესის გამჭვირვალეობის მნიშვნელობის შესახებ და თითოეული მეტაპზე რაც მისიაზე და ზოგადად ასევე ამ სისტემის გაჯანსაღებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია და გიორგი გვერდება ჩვენ პირდაპირ ეთერში გიორგი თუმანიშვილი სამართლის დოქტორი, პროფესორი, მოგესალმებით ბატონო გიორგი, მადლობა რომ ხართ ჩვენი სამართლის სტუმარი კიდევ ერთხელ. დავიწყოთ შეგვიძლია საუბარი ალბათ ის შეფასებით, გვაქვს უკვე სახელი და გვარები კონკრეტული ვიცით ის 154 ადამიანი რომელმაც დააფიქსირეს თავიანთი სურვილი და მიიღეს მონაწილეობა ამ პროცესებში, ვის ელოდით, ვთქვათ, ვინ იყო თქვენთვის ყველაზე მოულოდნელი კანდიდატი და ზოგადად როგორ შეიძლება ამ სიის შეფასება? დიდი მადლობა მოწვევისთვის პირველ რიგში. რაც შეეხება სიას, კი ანუ ჩვენ ყველა ერთად ნახეთ ეს 154 ადამიანი, მაგრამ ადამიანიანი, მაგრამ ჩემი აზრით ეს არ არის თავი, ანუ თავი არის საზოგადოება რაიცის ამ ადამიანების შესახებ. იმიტომ რომ ზოგადად მეგარწმუნებული ვარ, რომ საზოგადოების დიდი ნაწილისთვის გარდა იმისა, გარდა იმ ადამიანებისა, ვინც დღევანდელ დღეს აქტიურად ჩანს ასპარეზზე, ანუ გულისხმობ თანამდებობის პირებს, აქტიურ თანამდებობის პირებს ანუ ძანბევრი ადამიანი მართლაც უცნობი არის. ამიტომ ჩემი აზრით პირველი ანუ ძალიან მნიშვნელოვანი არის ის რომ საზოგადოება მიიწოდეს უფრო მეტი ამ ადამიანების შესახებ და საფუძვარი არის რომ ამ ადამიანების შესახებ თვითონ ამ ადამიანებმაც ასევე მედიამ არც ისე ბევრი ინფორმაცია მიაწოდა საზოგადოებას, ანუ დღევანდელ დღეს საზოგადოებას აქვს გარკვეული სია, მანიც ის რომ რვა ადამიანი არის წარმოდგენილი იმათ ადამიანის სიისგან რომელიც იყო პირველ ჯერ დაკრძალული და იცის რამოდენიმე სახელი და გვარის შესახებ, ანუ რამოდენიმე პირის შესახებ. მაგრამ მასობრივად ანუ საზოგადოებას არ აქვს ინფორმაცია იმ ადამიანების შესახებ, თუ ვინ არიან წარმოდგენილნი, ანუ მათი ბიოგრაფიები რა საქმიანობდნენ. და ამ შემდეგ არ გულისხმობ მე ანუ მოსამართლეებს, რომლებიც ამ სიაში ხვდება. ბატონ გიორგი, თქვენ როდესაც წერდით, ასე რომ ვთქვათ, YouTube ბლოგებს მოუწოდებდით საზოგადოებას, რომ თუ კი იცოდნენ მაგალითად რომელიმე კანდიდატის ბიოგრაფიის შესახებ, გაეზიარებინათ ეს ინფორმაცია, ასევე დანარჩენ კანდიდატებსაც თხოვდით, რომ საზოგადოებისთვის მიეცათ საშუალება, რაც შეიძლება მეტისონოდათ მათ შესახებ. თუ იყო მაგალითად რომელიმე კანდიდატისგან გამოხმაურება, ან ასევე საზოგადოებისგან ამდანაც იყო სურვილი იმის, რომ ყოფილიყო მაქსიმალურად ჩართული ამ პროცესში, გაეზიარებინათ ეს ინფორმაცია თქვენთვის და აი კომენტარებში გმული თუ გაჩნდა მაგალითად აი ჩემთანაც გადმოდით და ნახეთ ჩემი გამოცდილების შესახებ დაახლოებით. ხო, ესე იგი, რა არის სამწუხარო? იმიტომ შეიძლება ვთქვათ, რომ არის სამწუხარო. სამწუხარო არის ის, რომ ამ ჯერზე ისე როგორც ანუ მანამდე მთელი პროცესი ანუ არის გარკვეულწილად მიჩქმალული, ანუ რას გულისხმობ? იმას რომ თვითონ პირები თუ ვინ შეიტანეს განცხადებები, ანუ რეალურად ბოლო დღემდე ანუ სანამ არ აიწვით და სიები ან მე არ მინახავთ, მე არ შემოვიდრე ყოველ შემთხვევაში Facebook-ზე ან თუნდაც სტატიების სახით net-ში ინფორმაცია ადამიანებისგან, რომ აი მე ვარ ადამიანი, ვისაც მაგალითად შეაქვს სურს რომ მონაწილეობა მიიღოს ცხოვრების განმავლობაში ვაკეთებ ამას და ამას, ანუ არანაირი ასე თქვა წარკინა თვითონ ამ პირების მიერ არ მომხდარა. შესაბამისად, ანუ ისევ და ისევ ჩვენ სახელზე გვაქვს გარკვეულწილად ესე იგი მიჩქმალული პროცესი, ნუ ამ ადამიანების თვალსაზრისით ეხლა არავის არ ვაყენებ შეურაცხყოფას, მაგრამ თვითონ ეს ადამიანებიც ანუ ბოლო დრომდე და დარწმუნებული ვარ, შეიძლება ასევე მანამ სანამ პირველადი გაფილტრო არ მოხდება, ანუ გარკვეულწილად ჩრდილში არიან, ანუ ისინი აშკარად ღიად და თავისუფლად არ საუბრობენ ამ პროცესზე. დიახ, აი უცებ უნდა კითხოთ ჩვენ წინასტუმართან სოფო ვერძეულთანაც ვისაუბრეთ კანდიდატების შესახებ, რომლებსაც სურთ ასევე უზენაესი სასამართლოს მოსამართლეებად დანიშნვა. საინტერესოა თქვენ ამ კანდიდატებს როგორ შეაფასებდით, გაგიკვირდათ თუ არა რომელიმე მათგანის აი ამ სიაში ისევ დაბრუნება და ჩვენ ვიცით რომ უზენაესი მოსამართლეების სრულებს შორის არიან გენერალური პროკურორი შალვა თადუმაძე, საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარე ზაზა თავაძე და მოკლედ არაერთი ადამიანი, რომლებიც თქვათ რომელიც საქმიანობა
შეიძლება მაგალითად საზოგადოებრივი ინტერესის თვალსაჩინოა. თქვენ როგორ შეაფასებით ძელ კანდიდატს რაიმე თქვენთვის ხო არ იყო ნიშანდობლივი? ახლა რა მინდა თქვა? პირველი ის რომ საქართველოში არსებობენ ადამიანები, ვინც ნამდვილად შეიძლება ღირსეულები იყვნენ იმისათვის რომ მონაწილეობა მიიღონ და არჩეულიყვნენ საქართველოს უზენაეს სასამართლოს. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დეტალი, რაზეც მინდა ყურადღება გავამახვილო, არის ის, რომ უზენაესი სასამართლომ ეს ვაკანტური თანამდებობები არ უნდა იყოს განხილული, ანუ თვითონ მონაწილეების მიერ, როგორც გარკვეული კომფორტული მდგომარეობა მთელი თავიანთი მომავალი ცხოვრების განმავლობაში. სამწუხაროდ, ჩემი აზრით, ანუ დღევანდელ დღეს ჩვენ ზუსტად ესეთი ვითარება გვაქვს, რომ ძალიან ბევრ პირს, მათ შორის თანამდებობის პირებს, დღევანდელ თანამდებობებს და მყოფ პირებს, ჩემი აზრით აქვს წარმოდგენა და დამოკიდებულება, რომ ეს არის უვადო კომფორტული მდგომარეობა მათთვის და მათი საახლობლო წრისათვის. ის ადამიანი, რომელიც იქნება არჩეული უზენაეს სასამართლოში მოსამართლის თანამდებობაზე, ჩემი გადმოსახედიდან და არა მხოლოდ ჩემი გადმოსახედიდან, ზოგადად თუ ასე ვთქვათ, ფილოსოფიურში არ შევხედავთ, არ შეიძლება იყოს რომელიმე პოლიტიკური პარტიის მიმართ ლოიალურად განწყობილი. ანუ ეს აბსოლუტურად აპოლიტიკური პირი უნდა იყოს. შესაბამისად, ჩვენ შეიძლება ვთქვათ, რომ ანუ ავიღოთ სია და გავფიქროთ ეს სია იმის მიხედვით, თუ ვინ იმყოფება დღევანდელ დღეს გარკვეულ თანამდებობებზე, რომელსაც აქვს ასევე პოლიტიკური შინაარსი და დატვირთვა, და პირები, რომლებიც იმყოფებიან ამა თუ იმ მნიშვნელობარაა ამ შემთხვევაში რომელ პოლიტიკურ პარტიას გულისხმობთან ძალას, ანუ მათ მიმართ კეთილგანწყობილია. თუ ჩვენ ვისაუბრებთ იმაზე, რომ სიაში, რომელსაც წარუდგენს იუსტიციის უმაღლესი საბჭო, დაცულოთ მესმის შეადგენა ხმა უკან. დიახ, ჩვენ გისმენთ, ჩვენ გისმენთ. დიახ, ანუ სიას, რომელსაც წარუდგენ, პირველად გაფილტრა, ანუ სადაც მოხდება, ჩემი აზრით აუცილებლად უნდა გაიფილტროს ზუსტად ის ადამიანები, რომლებიც ამა თუ იმ რომლებიც პოლიტიკურად ლოიალურები არიან. იმიტომ რომ წარმოვიდგინოთ, ანუ დღევანდელ დღეს შეიძლება ითქვას, რომ საქართველოში უფრო მნიშვნელოვანი საკითხი ოკუპაციის საკითხებს და რაღაც მიმდინარე საკითხები რომ არავიღოთ ფედერალობაში, ანუ ამაზე მნიშვნელოვანი საკითხი არ არსებობს საქართველოში დღევანდელ დღეს. იმიტომ რომ ჩვენ საუბარი გვაქვს, ასე ვთქვათ, წვერვალზე სასამართლო ხელისუფლების და საუბარი გვაქვს აქ უბადო განწესებაზე. ანუ თუ ჩვენ, ანუ თუ იუსტიციის უმაღლესი საბჭო და მას ამის შესაძლებლობა კანონმდებლობით აქვს, გამომდინარე იმ არაგამჭვირვალე სისტემიდან და ანგარიშ არავალდებულებისგან, ანუ იმისგან, რომ მათ შეუძლიათ დასაბუთების გარეშე გარკვეული გადაწყვეტილები მიიღონ, ანუ მათ ამ იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ შეიძლება საქართველოს უვადოდ განუსაზღვროს ის მოსამართლეები, რომლებიც სამართლიან სასამართლოს ცნებასთან ვერ იქნებიან ანუ შესაბამისობაში. ეს იქნება კატასტროფა. გაქვს ბოლოდინი, რომ ასე შეიძლება განვითარდეს. ჩემი ტესტის, ანუ იმ ექსპერიმენტის, რომელსაც ვახორციელებდი YouTube-ზე, იცით რომ თითოეულ ნაბიჯის მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ეს ნაბიჯი საინტერესო არ იყოს, მაგრამ მაინც დოკუმენტირებას ვახორციელებდი. მე მაქვს აბსოლუტურად ყველა კრიტერიუმში უმაღლესი შეფასებისათვის, ანუ უმაღლესთან მიახლოებული შეფასებისათვის, ყველა შესაბამისი მონაცემი, დავარქვათ ამას ესე. შესაბამისად, ჩემთვის საინტერესო არის ობიექტურად ზუსტად გავზომოთ ის, რომ იუსტიციის უმაღლესი საბჭო რაზე და რატომ გააკეთებს თავის აზრს შეფასებისას. საზოგადოება მედია თქვენ ნებისმიერმა მონაწილემა, რომ მაქსიმალურად უნდა მოთხოვოს იუსტიციის უმაღლეს საბჭოს, რომ მიუხედავად კანონმდებლობის მიერ იმ ჩარჩოში, რომელშიც იმყოფებიან, რომ თქვათ, მათ შეუძლიათ დასაბუთების გარეშე მიიღო გადაწყვეტება, ჩვენ ყველა მეფათ, ანუ თელმა ცეპან მაქსიმალურად უნდა შეეცადოს, რომ ანუ ჰქონდეს თავის სადავეები და არ გაუშვას სადავეები ხელი და გულისხმობ ანგარიშ ვალდებულებას. დიახ, ბატონო გიორგი, ამ ყველაფრის გათვალისწინებით, რამდენად შეიძლება ვთქვათ, მაღალმა საზოგადოებრივმა ინტერესმა თუნდაც ხელი შეუწყოს იმას, რომ ღირსოლმა კანდიდატებმა გაიმარჯვონ საბოლოო ჯამში? საქმეაშია, რომ ხელისუფლების წყარო არის ხალხი. ანუ თუ ჩვენ ვისაუბრებთ არა მხოლოდ მაღალსაზოგადოებრივ ინტერესზე, არამედ ვისაუბრებთ ადამიანებზე, ანუ მოქალაქეებზე, მოქალაქეობრივ თვის შეკრებაზე, რეალურად მოქალაქეებს, ანუ საზოგადოება შეუძლია ყველაფერი.
ანუ თუ ჩვენ საუბრობთ სამართლებრივ სახელმწიფო სამოქალაქო საზოგადოებას, თუ სამოქალაქო საზოგადოება დგას თავის სიმაღლეზე, მე, თქვენ, ანუ სხვა ადამიანები, მაშინ ჩვენ შეგვიძლია ყველაფერი. თუ ჩვენ უკვე დაღლილები ვართ, არ შეგვიძლია, არ გვინდა, არ გსურს და ასე თქვა, ნაკლებად გვაინტერესებს, მაშინ ასეთმა საზოგადოებამ შეიძლება მიიღოს იმ ადამიანებისგან დაკომპლექტებული უზენაეს სასამართლო, ანუ რეალურად საუბარი გვაქვს, რომ მთელი მომავლი, ანუ მთელი ჩემი ცხოვრების განმავლობაში, საპენსიო ათაკამდე, თქვენ საპენსიო ათაკამდე, იმიტომ რომ მე შეიძლება რაღაც დავაქონდეს სასამართლოში, თქვენ შეიძლება დავაქონდეს სასამართლოში, ანუ ზოგადად უზენაეს სასამართლო არის ინსტიტუცია, რომელზედაც ძალიან, ანუ ფაქტობრივად დამოკიდებულია თუ საზოგადოებას როგორი ნდობის ხარისხი ექნება სამართლებრივი სისტემის მიმართ ზოგადად მთლიანობაში. ამიტომ, ანუ ჩვენ შეგვიძლია დავასრულოთ ამას, რომ იუსტიციის უმაღლეს საბჭოს დღევანდელ დღეს აქვს ისტორიული გადაწყვეტილება მისაღები, იმიტომ რომ ესეთი გადაწყვეტილება არასდროს არ მიუღია არცერთ იუსტიციის უმაღლეს საბჭოს და ამის ძალაუფლება არ ქონია არცერთ იუსტიციის უმაღლეს საბჭოს. ანუ მათ აქვს ძალაუფლება, რომ მიიღონ გადაწყვეტილება ჩვენი უახლოესი, ძალიან უახლოესი, ანუ შორეული ბევრი წლის ვადით. და აქ უკვე თუ იუსტიციის უმაღლეს საბჭო, ანუ უბრალოდ თუ სიაში იქნებიან ის ადამიანები, რომლებიც პოლიტიკურად ანუ ლოიალურები არიან და საზოგადოება ჩუმად იქნება, მაშინ ეს უკვე საზოგადოების, ანუ საზოგადოებამ თავისი წილი პასუხის გეუბნება, უნდა იყოს, ანუ ყველამ უნდა იყოს. შეიძლება ბატონო გიორგი, აი ბოლოსკენ შეჯამების სახით აუცილებლად უნდა ვკითხოთ, თქვენ პირადად ამ პროცესისგან რა ელოდებით და საინტერესოა რამ უნდა შეუწყოს კონკრეტულად ხელი ღირსეული კანდიდატების გამარჯვებას და ამით დავამთავრებ თქვენთან საუბარს. საქმე რაშია, რომ მე მაინც ვთვლი, რომ მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი ადამიანმა, ვისაც შეეძლო, რომ შეეტანა საბუთები ამ კონკურსში და არ მიიღო მონაწილეობა, ანუ დღეს იუსტიციის უმაღლეს საბჭოს, ანუ ჩვენ თუ საუბრობთ აი ნედოზე, ხო, თიხაზე, ანუ თუ თიხა არის, შეიძლება თუ კარგი თიხა იქნა, შეიძლება გამოიძეწოს ნებისმიერი რამ, ანუ ამ 154 ადამიანში ჩვენ შეიძლება ვთქვათ, რომ არიან პროფესიონალი ადამიანები, რომლებიც არ არიან პოლიტიკურად ანგაჟირებულები, რომელიმე პოლიტიკურ ძალასთან ასოცირებულები და ამავდროულად არიან პროფესიონალები. იუსტიციის უმაღლეს საბჭოს თუ ის გაიაზრებს და თითოეული წევრი თუ თავის პასუხისგებლობას გაითავისებს, მათ შეუძლიათ მიიღონ გადაწყვეტილება, რომელიც ქვეყნისთვის, ანუ ქვეყანას წარადგება სამომავლო ძელვადიან პერსპექტივაში. ამიტომ მე მაინც, ანუ გული სიღრმეში, მიუხედავად იმისა, რომ უკვე იმ ასაკში არ ვარ რაღაც ილუზიების მჯეროდეს, ანუ მაინც გული სიღრმეში წამს, რომ თითოეულ ადამიანს, იმიტომ რომ თითოეულ ადამიანზე გვაქვს საუბარი, ანუ იუსტიციის საბჭო, უმაღლეს საბჭოს თითოეულ წევრს საკუთარ თავთან მცირე დიალოგი მაინც ექნება და ანუ გაიაზრებს იმ საყოველთაო საქვეყნო პასუხისგებლობას, თუ რომელიც უნდა იკისროს. იმიტომ რომ ამ პასუხისგებლობით თითოეულ ამ წევრს, ანუ ამ წევრმა უნდა იცხოვროს მთელი მომავლის განმავლობაში. ძალიან დიდი მადლობა, ბატონო გიორგი. მაინც მჯერა, რომ მათ, ანუ თითოეულ ადამიანს ყველაფერი არჩევანებამდე დადეს, ჩემი არჩევანია, თქვენი არჩევანია, თითოეულ ჩვენი ცხოვრებისეული ჯაჭვი არის ზუსტად ეს არჩევანები. მე მაინც მინდა მჯეროდეს და ერთად ვნახავთ ამას თუ როგორ მოხდება, მინდა მჯეროდეს, რომ იუსტიციის უმაღლესი საბჭოს თითოეულ წევრს ეყოფა ბოლოს და ბოლოს გამბედაობა ერთხელ მაინც, ანუ ცხოვრებაში თავიდან ბოლომდე აბსოლუტურად, ანუ იმ კრიტერიუმებზე დაფუძნებით, რომლებიც არის, მიიღოს ქვეყნისათვის მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება. მადლობა ბატონო გიორგი. პროფესორი გიორგი თუმანიშვილი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, რომელიც კანდიდატის სტატუსით მონაწილეობს საქართველოს უზენაეს სასამართლოში მოსამართლეთა შესარჩევ კონკურსში.